არჩევნებს. გმარა! ვაშიშებს არ დაიზარდი გასისხლიანებული კაცი. ეს ის რეალობა, რომლის წინაშეც ქართული საზოგადოება თითქმის ყველა არჩევნებზე დგება. სხვადასხვა ოპოზიციური პარტიები და მათთან დაკავშირებული ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციები ცდილობენ შექმნან განცდა, რომ საარჩევნო პროცესი არასამართლიან, არაკონკურენტულ და ძალადობრივ გარემოში მიმდინარეობს. იმქმედებათა მიზეზი, რომელსაც ახლა ეკრანებზე უყურებ, ოპოზიციური ძალების მისამართით ელექტორალური მხარდაჭერის არარსებობა. მიზანი კი ქვეყანაში არსებული პოლიტიკური პროცესების რევოლუციური სცენარით განვითარებაა. თუმცა ყველა ზემოთ ნაჩვენები ცდელობა კრახით დასრულდა. ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია და საქართველოს მეგობარი ქვეყანა ერთად თანხმდება, რომ ბოლო 8 წლის განმავლობაში ჩატარებული ყველა არჩევნები სამართლიან და კონკურენტულ გარემოში წარიმართა. ვინდგა სინამდვილეში ვითომდა ნეიტრალური სადამკვირვებლო ორგანიზაციების უკან და როგორ ორკესტრირებულად მუშაობენ ისინი საარჩევნო ქაოსის შექმნაზე. დღეს ჩვენ გიჩვენებთ უპრეცედენტო სქემას, რომელიც არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე გაიშიფრა. 2020 წლის 31 ოქტომბერი საქართველოს ისტორიას თავს განსაკუთრებულად დაამახსოვრებს. საპარლამენტო არჩევნები პროპორციული 120-ზე სისტემით ჩატარდება. მოქალაქეების მხრიდან ნების გამოხატვის თავისუფლება ქვეყნის დემოკრატიული განვითარების ერთ-ერთი მთავარი ნაწილია. თუმცა ამა თუ იმ მოვლენის მასშტაბი ასევე რისკთა ფსონებს, ანუ პროვოკაციათა არსებობის შანსებსაც ზრდის. საარჩევნო პროცესში მოქალაქის მხრიდან პოლიტიკური არჩევანის დაფიქსირების თავისუფლების მონიტორინგს სხვა დანარჩენებთან ერთად სადამკვირვებლო ორგანიზაციები აწარმოებენ. სწორედ მათ უნდა უზრუნველყონ საარჩევნო უბანზე მისული თითოეული მოქალაქის არჩევანი დაცული და დამოუკიდებელი იყოს. თუმცა რამდენად შესაძლებელია გამჭვირვალე წარიმართოს პროცესები მაშინ, როდესაც თავად წესით ნეიტრალური სადამკვირვებლო ორგანიზაციები სხვადასხვა პოლიტიკურ ძალთა ინტერესების გამტარნი არიან? 31 ოქტომბრის არჩევნებს წინ წლებთან შედარებით რეკორდული რაოდენობის 129 ადგილობრივი ორგანიზაცია დააკვირდება. ერთი შეხედვით ეს თითქოს სხვადასხვა ექსცესების არარსებობის საწინდარია, თუმცა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში რეგისტრირებული 129 ორგანიზაციიდან 32 პირდაპირ ოპოზიციურ პარტიებთან ააფილირებული. არაერთი საჯარო წყაროს მეშვეობით გინდება, რომ ამ 32 ორგანიზაციიდან 20 ნაციონალური მოძრაობის მიერ კონტროლდება. 8 ევროპული საქართველოს, 2 პატრიოტთა ალიანსის, 2 გიორგი ვაშაძე სტრატეგია აღმაშენებლის. ამ მოცემულობის დამადასტურებელი დოკუმენტები ამა თუ იმ საჯარო სივრცეში საკმაოდ მარტივად მოიპოვება. ზემოთ ხსენებული 32 ორგანიზაციის წარმომადგენელთა პოლიტიკური ინტერესების ზოგადი სურათი ასე გამოიყურება. სადამკვირვებლო ორგანიზაციებში საკუთარ წარმომადგენელთა რაოდენობით ნაციონალური მოძრაობა ლიდერობს. აღნიშნულ პარტიასთან კავშირი 2020 წლის არჩევნებზე რეგისტრირებულ 20 ორგანიზაციაში მოიძებნება. აქ, როგორც ნაციონალური მოძრაობის გამოკვეთილ ლიდერებს, ისე პარტიასთან სხვადასხვა კუთხით აფილირებულ პირებს ხვდებით. მაგალითად, რეფორმატორთა კლუბის დამფუძნებელი, ნაციონალური მოძრაობის სიის 38 ნომერი დიმიტრი შაშკინია. შაშკინი 2009 წელს ჯერ სასჯელ აღსრულების, პრობაციისა და იურიდიული საკითხების, შემდეგ კი განათლებისა და მეცნიერების მინისტრის პოსტს იკავებდა. ამავე პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატი და სააკაშვილის მმართველობის პერიოდში საქართველოს მთავარი პროკურორი მურთაზო დელავა აღნიშნული ორგანიზაციის გამგეობის თავმჯდომარეა. გამგეობის წევრი რამინ ბაირამოვი კი 2008-2012 წლებში ნაციონალური მოძრაობის პარტიული სიით პარლამენტის მეშვიდე მოწვევის წევრი. 2016 წელს კი გარდაბნის მუნიციპალიტეტში ამავე პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატი იყო. სწორედ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური საბჭოს წევრია კობა ხაბაზი, რომელიც პარალელურად კლუბი თავისუფალი ზონის აღმასრულებელი დირექტორის პოზიციას იკავებს. სამოქალაქო პლატფორმა 2020 ამა წლის 24 ივლისამდე ახალგაზრდა ინიციატორთა კლუბის სახელს ატარებდა.
მას სახელწოდება ლაშაფარულავას განცხადების საფუძველზე შეეცვალა. ეს უკანასკნელი კი 2016 წელს ნაციონალური მოძრაობის მცხეთის ორგანიზაციის ხელმძღვანელი იყო. საინტერესოა, რომ სამოქალაქო პლატფორმა 2020 ასევე დაკავშირებულია ჰაბი საქართველოსთან. ლაშაფარულავა და ვასო ურუშაძე სხვადასხვა პოზიციებს ერთდროულად ორივე ორგანიზაციაში იკავებენ. ჰაბი საქართველოს გამგეობის თავმჯდომარე კი ყოფილი მაღალჩინოსნის ერეკლე კოდუას ძმა გიორგი კოდუა. ასევე ნაციონალური მოძრაობის წევრია ახალგაზრდული ინიციატივა მომავალი საქართველოსთვის თავმჯდომარე ლაშა ადამია. ზემოთხსენებულ პარტიას უჭერენ მხარს მოძრაობა ახალგაზრდა ლიდერთა ინიციატივა და ალტერნატივა NGO-ც. გარდა იმისა, რომ ორივე ორგანიზაციაში ნაციონალური მოძრაობის მოქმედ წარმოადგენლებს ხვდებით, მათ ანზორ გუბაევიც აერთიანებთ. ის ალტერნატივა NGO-ს გამგეობის წევრი და ამავდროულად მოძრაობა ახალგაზრდა ლიდერთა ინიციატივის თავმჯდომარეა. გუბაევი სოციალურ ქსელში ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელთა განცხადებებს აქტიურად აზიარებს. ერთმანეთთანაა კავშირში დევნილთა და სოციალურად დაუცველთა ორგანიზაცია თანადგომა და მშვიდობის ლეგიონი ფენიქსიც. ამ უკანასკნელის თავმჯდომარე ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური საბჭოს წევრი ბესიკ წერედიანია. ამავე ორგანიზაციაში მისი მოადგილის პოზიციას ნინო კვარაცხელია იკავებს. კვარაცხელია ასევე დევნილთა და სოციალურად დაუცველთა ორგანიზაცია თანადგომის თავმჯდომარეცაა და სოციალურ ქსელში მიხეილ სააკაშვილთან ერთად გადაღებულ ფოტოებსაც აქვეყნებს. დანარჩენი ორგანიზაციები: სამოქალაქო განვითარების საერთაშორისო ქსელი, ახალგაზრდა თაობა, ახალგაზრდები ევროპული მომავლისთვის, დემოკრატიული რეფორმების ცენტრი, ამერიკის მხარდამჭერთა ლიგა, აჭარის განვითარების ცენტრი, საქართველოს ახალგაზრდა ინტელექტუალთა გაერთიანება ლაზარე, თავისუფლებისა და დემოკრატიის ფონდი, სოციალური გარემო და ახალი ხედვა საქართველო, ისევე როგორც ზემოთ ნაჩვენებ შემთხვევებში, ამა თუ იმ ფორმით ნაციონალური მოძრაობის წევრებს, მხარდამჭერებს, თანამოაზრეებსა თუ შემომწირველებს აერთიანებს. თუმცა განსაკუთრებით საინტერესოა ორგანიზაცია მონიტორინგის ცენტრი მედიატორი. ეს უკანასკნელი შეიძლება ითქვას, რომ ჰიბრიდული ორგანიზაციაა და აერთიანებს როგორც სტრატეგია აღმაშენებლის, ისე ნაციონალური მოძრაობის წევრებს. მაგალითად, ამ ორგანიზაციის გამგეობის წევრები პაატა მანჯგალაძე და თეონა ჭალიძე გიორგი ვაშაძის პარტიის პროპორციული სიის წევრები არიან. ლევან ხაბეიშვილი კი საერთოდ სამგორის რაიონში ამავე პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატია. ევროპულ საქართველოსთან, ამა თუ იმ ფორმით აფილირებულ პირებს, 31 ოქტომბრის არჩევნებზე რეგისტრირებულ 8 ორგანიზაციაში ხვდებით. მაგალითად, მოძრაობა საქართველოს ერთობისა და გაერთიანებისთვის წევრი ელენე ოზაშვილი ევროპული საქართველოს პროპორციულ სიაშია. ამავე ორგანიზაციის წევრს, ლიანა ავალიშვილს კი ზემოთ აღნიშნული პარტიისთვის 2017 წელს 1000 ლარი აქვს შეწირული. კავშირი იკვეთება მოძრაობა საქართველოს ერთობისა და გაერთიანებისთვისა და საქართველოს ერთიან ახალგაზრდათა კავშირს შორისაც. ამ უკანასკნელის ერთ-ერთი დამფუძნებელი ლაშა დიღმელაშვილი ასევე ზემოთხსენებული ორგანიზაციის წევრიცაა. საქართველოს ერთიან ახალგაზრდათა კავშირის კიდევ ერთი დამფუძნებელი ზვიად ბოლოკაძე კი ევროპული საქართველოს მრავალგზის შემომწირველია. დანარჩენი ორგანიზაციები: დემოკრატიული საზოგადოება, მრავალეთნიკური ერთობა, ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო თანამეგობრობა, მართველობის მონიტორინგის ცენტრი და მომავლის არჩევანი სხვადასხვა ფორმით ასევე ევროპულ საქართველოს უკავშირდებიან. ამ ორგანიზაციათა წარმომადგენელთა ნაწილი ან ზემოთ აღნიშნული პარტიის ფრაქციის წევრი, ან შემომწირველი, ან სოციალური ქსელის საშუალებით აქტიური მხარდამჭერია. თუმცა ყველაზე საინტერესო მაინც ორგანიზაცია თავისუფლების ინსტიტუტია. მისი გამგეობის წევრი გიგა ბოკერიას მეუღლე, თანამოაზრე და წინასაარჩევნო კამპანიის აქტიური ორგანიზატორი თამარ ჩერგოლეიშვილია. ორ ორგანიზაციას აკონტროლებს გიორგი ვაშაძეს სტრატეგია აღმაშენებელიც. თავისუფალი ვექტორის გამგეობის თავმჯდომარე სერგო გიგანი 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე სამგორის რაიონში სწორედ ზემოთ აღნიშნული პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატი იყო. ორგანიზაცია პოლიტიკისა და სამართლის ობსერვატორიის თავმჯდომარე ამჟამად ვინმე ანა მოსაშვილია, თუმცა ჯერ კიდევ რამდენიმე დღის წინ ამ პოსტს ლაშა დიაროვი იკავებდა. ეს უკანასკნელი ახლა ორგანიზაციის გამგეობის წევრია და ამასთანავე სტრატეგია აღმაშენებლის პროპორციულ სიაში 13 ადგილს იკავებს.
ამავე სიის მესამე ნომერია პაატა მანჯგალაძე, რომელიც პარტიის წარმომადგენლობასთან ერთად პოლიტიკისა და სამართლის ობსერვატორიის გამგეობის წევრობასაც ითავსებს. რა შეეხება პატრიოტთა ალიანსს, სიტყვა ქართულის გამგეობის წევრი ფრიდონ ინჯია 2015-დან 2020-მდე პარტიის მიმართ საკმაოდ გულუხვი იყო და ამ 5 წლის განმავლობაში მან ალიანს ჯამში 118,400 ლარი შესწირა. ამასთან ფრიდონ ინჯია 2017-2020 წლებში თბილისის საკრებულოში სწორედ პატრიოტთა ალიანსს წარმოადგენდა. ორგანიზაცია დაცული და ინფორმირებული საზოგადოების გამგეობის წევრები ბეკა ფერაძე და ლელა გიორგაძე ასევე პატრიოტთა ალიანსის შემოწირველები არიან. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც არჩევნებში ნეიტრალური სადამკვირვებლო ორგანიზაციის სახელით მონაწილეობას ამა თუ იმ პოლიტიკურ პარტიასთან დაკავშირებული პირები იღებენ. მათ ბრძოლის რამდენიმე მეთოდი აქვთ. მაგალითად, შესანიღბად ისინი წინასაარჩევნოდ სხვადასხვა ორგანიზაციებს ქმნიან, რომელთა არსებობაც საკმაოდ ხანმოკლეა და მათ შეიძლება ერჯერადი ორგანიზაციებიც კი ვუწოდოთ. ასევე ფიქსირდება შემთხვევები, როდესაც სადამკვირვებლო ორგანიზაციების მხრიდან ადამიანური თუ ფინანსური რესურსის წარმოუდგენელ ზრდას ხვდებით. ყველაზე კარგი მაგალითი 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებია, როდესაც პირველიდან მეორე ტურამდე ერთი თვის ინტერვალში ორგანიზაციების დამკვირვებელთა რაოდენობის საკმაოდ საეჭო მატება დაფიქსირდა. მაგალითად, სამოქალაქო განვითარების საერთაშორისო ქსელს პირველი ტურის მონაცემებით მხოლოდ 20 დამკვირვებელი ყავდა. მეორე ტურში კი მათი რაოდენობა 930 ადამიანით გაიზარდა. ორგანიზაცია ახალგაზრდები ევროპული მომავლისთვის წარმომადგენელთა რაოდენობა პირველ ტურში მხოლოდ 526 ადამიანს შეადგენდა. თუმცა მეორე ტურის მონაცემებით მათ კიდევ 2001 პირის მობილიზება მოახდინეს და ასე შემდეგ. მსგავსი ცვლილებები საკმაოდ დიდ ფინანსურ თუ ადამიანურ რესურსთანაა დაკავშირებული. ფაქტების მიხედვით კი შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ მსგავს ორგანიზაციებს ორივე მიმართულებით საკმაოდ დიდი მხარდაჭერა აქვთ. სადამკვირვებლო ორგანიზაციებში კონკრეტული პარტიების მხარდაჭერთა არსებობა შეიძლება მოსალოდნელ პროვოკაციათა საწინდრად ჩავთვალოთ. პრაქტიკამ გვიჩვენა, რომ 2016 წელს ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებული ორგანიზაციის ამჟამად სამოქალაქო პლატფორმა 2020-ის მაშინ კი ახალგაზრდა ინიციატორთა კლუბის სახელწოდებით ცნობილი ორგანიზაციის მხრიდან დაფიქსირდა ისეთი გადაცდომები, როგორიც არის კომისიის წევრთა ფუნქციების შეთავსება, ამომრჩევლებისთვის მითითება თუ რომელ კაბინაში უნდა შესულიყვნენ და ასე შემდეგ. 2020 წლის წინასაარჩევნო პერიოდში კი პლატფორმა 2020 საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის თვალისასახვევად ჯერ CESCO სასარგებლო განცხადებებს აკეთებდა. სამოქალაქო პლატფორმა 2020 მიესალმება CESCO-ს მიერ პროტოკოლის მიღებას. რეალურად კი მათი მიზანი ცენტრალური საარჩევნო კომისიის საქმიანობის დისკრედიტაციაა. ჩვენ თვლით, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ 5 დღე, რომელიც დაკავშირებული ადმინისტრირებასთან არის არაპროპორციული შეზღუდვა უფლებისთვის. ასევე გასათვალისწინებელია, რომ მაგალითად მონიტორინგის ცენტრი მედიატორის გამგეობის წევრი ლევან ხაბეიშვილი არათუ კონკრეტულად არჩევნებზე, მოდი ვიჩხუბოთ, მოდი, არამედ ზოგადად პოლიტიკური კარიერის მიხედვით თავს საზოგადოებას სწორედ სხვადასხვა სახის პროვოკაციებითა და დესტაბილიზაციის მცდელობებით ამახსოვრებს. საინტერესოა 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების მაგალითი, როდესაც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოებამ და საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ გააკეთეს განცხადება, თითქოს სერვისების განვითარების სააგენტოს წარმომადგენლები ყალბი პირადობის მოწმობებს ამზადებდნენ. ფაქტზე დაიწყო შესაბამისი გამოძიება, თუმცა გამოკითხვაზე დაბარებულმა მესამე სექტორის წარმომადგენლებმა მათი მხრიდან არსებული ბრალდებები ვერ დაადასტურეს. აღნიშნული თემა მაინც მოხვდა ეუთო ოდირის 2019 წლის თებერვლის ანგარიში. და იმის მიუხედავად, რომ გარემოებებში გარკვევის შემდეგ მათი მხრიდან კრიტიკა საგრძნობლად შემცირდა, პროვოკაციულმა ბრალდებამ საკუთარი როლი მაინც შეასრულა. ოდირის დასკვნაში არასწორი ინფორმაცია მოხვდა. თუნდაც ეს კონკრეტული მაგალითი ნათლად გვიჩვენებს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოებისა და საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის რეალურ ფუნქციებს. ისინი უსაფუძვლო საჩივრებით, ოლქებიდან სხვადასხვა, მათთვის არასაჭირო ინფორმაციის გამოთხოვით და სხვა ქმედებებით საარჩევნო ადმინისტრაციის მუშაობის პარალიზებას ცდილობენ. უნდა შექმნან საარჩევნო პროცესში არსებული ქაოსის ინსცენირება,
რათა საერთაშორისო დამკვირვებლები შეცდომაში შეიყვანონ. საქართველოს მეგობარი ქვეყნებისგან მიიღოს უარყოფითი შეფასება და ასე შემდეგ. ასე რომ, კარგად დააკვირდით ამ ორგანიზაციებს. მათ მომდევნო რამდენიმე დღის განმავლობაში სხვადასხვა ეთერებსა თუ რეპორტებში არაერთხელ შეხვდებით და ასევე არაერთ ცალსახა პროვოკაციულ ქმედებათა ავტორებად იხილავთ.